ყველა ერთად. დღეს ჩვენი სურვილების გივრი იხსნება. მეოცნებეები საქართველოს რეგიონებში ჩასვლას ისევ გეგმავენ, მაგრამ მთავარმა მეოცნებემ რეგიონების დასახელება ზუსტად არც იცის. სამცხეთიანეთს აჭარა შეცვლის, აჭარას სამეგრელო. შემოდგომამდე ერთ მუშტად საქართველოს შეკვრაზე მეოცნებე პოლიტიკოსებს ფსიქოლოგები განუმარტავენ, რა სარგებლობა არა და რა ზიანი მოაქვს ოცნებას. დამოუკიდებლობა არის ის სივრცე, რომელშიც ადამიანი საკუთარ ოცნებას ასრულებს თავისი ხელით, თვითონ. როდესაც მე ჩემ ოცნებას მისრულებს ვიღაცა სხვა, ეს არის საბჭოთა, ასე ვთქვათ, მთავარი საბჭოთა წყობის არსი. და ბოლოს, პოლიტიკურ პიარ ტექნოლოგიაში არსებობს ბუმერანგის პრინციპი, რაც იმას ნიშნავს, რომ პოლიტიკოსის არც ერთი საჯაროდ ნათქვამი ფრაზა არ იკარგება და ფრაზაში ჩაბუდებული აგრესია დღეს თუ ხვალ პოლიტიკოსს უკანვე უბრუნდება. ამ პრინციპის განმარტებაში წელიწადის დრო მოცემული არ არის, მაგრამ მოსკოვში აღზევებულ მილიარდერს ბუმერანგის მტკივნეული მოხვედრისთვის მომზადება შემოდგომისთვის მოუტევს. წიწილებსაც ხომ შემოდგომაზე ითვლიან.